უკეთესობის კი ამ მგონი უფრო წასული საქმე. აღარ გამიგია მე არაფერი. მაინდამაინც დიდათ არ უსმენ ტელევიზიას და რაც უსმენ, გებულობ, უკეთესობაა მე ასე მგონია. ნაკლებად არის მე მგონი. მე მგონი შვილო, იმიტომ რომ მე მაინდამაინც დიდათ ვერ უსმენ ტელევიზორს. ჩვენ პრაქტიკულად ქუჩაში ვართ. Упро мети онда шокутет маркиმენებული სიტუაცია და პრაქტიკულად არ შეცვლილი რომ ნორმალური ნორმალური ვითარებაა. კი, არც წინა პერიოდში ყოფილა სამაგისტრო შემთხვევები და ყოველ შემთხვევაში ჩემამდე არ მომსულა. ეხლაც შვედი მდგომარეობა ჩემ უბანში, სადაც მე ვცხოვრობ და სადაც ვმუშაობ, იქაც იგივეა. გუბერნიის წინ მუშაობ და იქ არაფერი მაგდაგვარი არ მომხდარა. ნახალციხეში სამაგისტრო სიტუაცია რომ რაღაცა ძალიან გართულებული ყოფილიყო, არასოდეს არ ქონია ამის შემთხვევა და ნაკლებად თუ ახაცვი ნაკლებად ჩვენი მხარე ყოველთვის რაცნარია. ხალხიც კარგია. რა ტელევიზია ხარ არ გადმოცემ არ უყურებთ, რო გაგჭირდაო. რა თქვენ თვითონ არიცით? ძალიან ადრე კი, კაცო. სალამი შოვანაძის დრო რო იყო და მაშინ კი. მანამდე არც გამიგია მე ყაჩაღობა და არც ახლა გამიგია რა გითხრა? ახალციხეში ხო? თუ ახალციხეში. მე რაც დავდივარ არც ვიცი. არც მანამდე ყოფილა არც ახლა.